მოგესალმებით, გალბატონებო და ბატონებო, მინდა მივესალმოთ ჩვენს ტელემაყურებელს. დღეს მართლაც მნიშვნელოვანი დღეა. მნიშვნელოვანი დღეა იმ თვალსაზრისით, რომ ჩვენი დღევანდელი შეკრების მიზეზი გახლავთ ის, რომ სასწრაფო სამედიცინო დახმარების 80 ახალი ავტომობილი შემოვიდა, რომელიც დღეიდან უკვე მოემსახურება თბილისის მოსახლეობას. მე მინდა ცოტა უკან დაუბრუნდე და ყურადღება გავამახვილო იმ მნიშვნელოვან რეფორმაზე, რომელიც ჩვენ 2012 წლის შემდეგ განმახორციელეთ ჯანდაცვის მიმართულებით. და შეიძლება პირდაპირ ითქვას, რომ ჯანდაცვა, რომელიც პრივილეგიად იყო, დღეს არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი პრიორიტეტი. ჩვენ რა თქმა უნდა არ ვჩერდებით იმ განხორციელებულ რეფორმებზე, რომელიც წლების განმავლობაში გაკეთდა და ძალიან ბევრი საინტერესო პროგრამა იქნა მიწოდებული საზოგადოებაზე, ძალიან ბევრმა ადამიანმა ისარგებლა ჯანდაცვის პროგრამებით და ძალიან ბევრ ადამიანს შეუნარჩუნდა სიცოცხლე, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. თუმცა ჩვენთვის ერთ-ერთი მთავარი მნიშვნელოვანი მიმართულება გახლავთ ის, რომ ჯანდაცვა ზოგადად ხელმისაწვდომი უნდა იყოს ნებისმიერი ადამიანისათვის ყველანაირი პრობლემების გარეშე. და ჩვენ ამ მიმართულებით მუშაობთ. თქვენ იცით, რომ თბილისის სასწრაფო სამედიცინო მომსახურების ცენტრი ექვემდებარებოდა დედაქალაქის მერიას, თუმცა დღეიდან შეიძლება ითქვას, რომ ეს მიმართულება გადაეცემა ჯანდაცვის სამინისტროს და ვფიქრობ, ეს მართლაც ასე უნდა ყოფილიყო, იმიტომ რომ მთლიანად ერთიან სისტემაში მოექცევა სასწრაფო სამედიცინო დახმარების ეს მიმართულება და ერთ მენეჯმენტის ქვეშ იქნება, რაც ძალიან ეფექტური იქნება და ვფიქრობ ძალიან მნიშვნელოვანი. მე მინდა ყველა ჩემს ყოფილ თანამშრომელს მადლობა გადაუხადო თავიანთი იმ საქმიანობისთვის, რასაც ყოველდღიურ რეჟიმში ისინი ახორციელებდნენ, ეხმარებოდნენ დედაქალაქის მოსახლეობას, ჩვენს სტუმრებს და რა ვიცი, მართლაც ძალიან დიდი მადლობა, ძალიან ბევრი შემიძლია მოუყვედა, უამრავი ისტორია შემიძლია მოუყვე ამ ადამიანებზე, თუმცა ახლა ამის შესაძლებლობა არ არის. მე მინდა მათ წარმატებები უსურვო. არანაირი მნიშვნელობა არ აქვს, თუ რომელი უცხების ქვეშ ვიქნებით. ჩვენ ყველა აბსოლუტურად ვემსახურებით ჩვენს ქვეყანას, ვემსახურებით ჩვენს ხალხს, სადაც არ უნდა ვიყოთ. მე მინდა წარმატებები უსურვო ამ ადამიანებს. ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი, ასე რომ არ დამავიწყდეს, ეს ავტომობილები აღჭურვილია უახლესი ტექნოლოგიებით და რა ვიცი, საჭიროების შემთხვევაში არის მაქსიმალური მზადყოფნა და მოემსახურებით ჩვენს ქალაქს. მე ახლა მინდა სიტყვა გადავცე ქალბატონ ეკატერინე ტიკარაძეს. ქალბატონი ეკა ძალიან მნიშვნელოვან რეფორმას ახორციელებს ჯანდაცვის მიმართულებით. მე მინდა მას წარმატებები უსურვო ამ მნიშვნელოვან საქმეში და მინდა გითხრათ, რომ რეფორმის განხორციელების დროს ყველა კმაყოფილი მართლაც ვერ იქნება, მაგრამ თავი არის ის, რომ თქვენ აკეთებთ ძალიან მნიშვნელოვან საქმეს, გაქვთ სწორი აქცენტები და მინდა წარმატებები გისურვოთ. იცოდეთ, რომ დედაქალაქის მერია ყოველთვის იქნება თქვენს გვერდით, ყველაფერში დაგეხმარებით, რაც ჩვენს კომპეტენციაშია, რაც შეგვიძლია. ჩვენს ბიუჯეტში ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი მიმართულება გვაქვს ჯანდაცვა და სოციალური პროგრამები, იმისთვის, რომ მაქსიმალურად დავეხმაროთ და ხელი შეუწყოთ ყველა იმ ადამიანს, ვისაც სჭირდება ჩვენი დახმარება. მინდა წარმატებები გისურვოთ და ეხავთ ხოლმე ქალბატონ ეკას. მოგესალმებით. მე პირველ რიგში მინდა მადლობა გადაუხადო ბატონ კაკის, მადლობა მინდა გადაუხადო ქალაქის მერიას და სასწრაფო სამედიცინო სამსახურს, რომელიც დღემდე ოპერირებდა და მართლა მინდა აღვნიშნო, რომ მიუხედავად იმისა, რომ ეს არ იყო მათი პროფილური საქმიანობა, ისინი შეუდარებლად კარგად ახორციელებდნენ მათთვის დაკისრებულ მოვალეობას. დღეიდან გადმოგვეცა ჩვენ სასწრაფო სამედიცინო სამსახურის სრულ მართვაში, რაც იქნება მეტად უფრო სისტემური, მეტად უფრო პროფილური და ჩვენ რა თქმა უნდა შევეცდებით და პირობას ვდებთ, რომ ვიქნებით უფრო ეფექტურები ჩვენი პაციენტების ჯანმრთელობის სრულვაში. ის, რაც დღეს ამ მოედანზე ხდება, ესეც არის ნამდვილად უპრეცედენტო მოვლენა, როდესაც 80 სამედიცინო სასწრაფო დახმარების მანქანა სრულიად თანამედროვე ტექნოლოგიებით აღჭურვილი მოემსახურება დღეიდან ჩვენი ქალაქის მოსახლეობას და რა თქმა უნდა ეს არ იქნება
ბოლო მოვლენა, რომელიც წელევანდელ წელს 20-20 ელოდება სრულიად საქართველოს მოსახლეობას. ჩვენ შევეცდებით გავაკეთოთ ყველაფერი იმისათვის, რომ სრულიად საქართველოს მასშტაბით ყველა ჩვენი მოქალაქე იყოს სამედიცინო კუთხით სრულად უზრუნველყოფილი და რა თქმა უნდა უსაფრთხოდ უზრუნველყოფილი. მე დიდი მადლობა მინდა გადაუხადო კიდევ ერთხელ ბატონ კახის იმ თავისი ღვაწლისთვის, რომელიც მან ეს წლები გასწია და ასევე ყველა იმ თანამშრომელს, რომელიც დღემდე თბილისის მერიის ქუდის ქვეშ ემსახურებოდა თბილისს და ხვალიდან უკვე იქნებიან ჩვენი ქუდის ქვეშ. დიდი მადლობა. მადლობა გისურვებთ. წარმატებებს. ახლა შეგვიძლია დავათვალიეროთ უშუალოდ ავტომობილი. ისახება, გამოძახება და მას შესაძლებლობა აქვს დისტანციურად ელექტრონულ სერვისებს საშუალებით გადასცეს, მიიღოს და საშედეგო დააბრუნოს რა, ეს დანერგილი იყო. უკვე ერთი წელია, წელიწადნახევარი რაც დაინერგა ქალაქის მერიის დამსახურებით და სასწრაფოს გამოძახებით. აკა ეს ახალი პროგრამა რო გინდოდა პროკაშ ხო? სავარაუდოდ მარტიდან ვფიქრობთ, რომ დავიწყოთ ტესტ რეჟიმში ამ პროგრამის ჩართვა და წლის ბოლოსთვის უკვე აბსოლუტურად გამართული იქნება უკვე ეს პროგრამა, რაც ძალიან მნიშვნელოვანი იქნება სასწრაფო სამედიცინო დახმარებისთვის და ზოგადად მოსახლეობისთვის. და კლინიკები და ინფორმაციას თუღებულობენ თავის სხვა საწოლებზე. ამ მიმართულებით ცოტა პრობლემები გვაქვს, თუმცა ავტო კლინიკებთან დაკავშირებით კლინიკები ხშირად არ აახლებენ ინფორმაციას, რომელიც საჭირო ჩვენ ინფორმაციისთვის, მაგრამ უახლოეს მომავალში კლინიკებთან საერთოდ ხელში, ანუ ამ სამდებულება აქვს, მაგრამ ხშირად ახლდება ინფორმაციის სრულიად განახლება, თუმცა უახლოეს პერიოდში ალბათ უწყვეტ რეჟიმში დავნერგავთ აღნიშნულს. კარგია, წარმატებებს. წარმატებებს გისურვებთ, აბიო. აქ გინოსო კიდევ ერთხელ. ძალიან დიდი მადლობა. სორი იყო და სორი მნიშვნელოვანია, რომ ერთი ქუდის ქვეშ იყო სამკლიანო მთელი ქვეყნის მასშტაბით, იმიტომ რომ თბილისი ცალკე იყო დანარჩენი რეგიონები ქალაქები ქალაქი ცოტა და კიდე ამ დროს არის შესაძლებლობა ის, რომ გარდა სასწრაფო დახმარებისა ჩვენ ასევე კურირებთ კაფშორის პაციენტების ტრანსპორტირებასაც მნიშვნელოვანია. პირველი ინფორმაცია როცა შემოდის, ჩვენ შეგვიძლია უკვე მობილიზება გავაკეთოთ რეფერალურ ბრიგადების, რომ შესაბამისად გადანაწილდნენ უკვე თუ დიდი შემთხვევის არსებობის დროს, რაც მართოში გადაწყვეტილებებს აუნჯობისებს და უფრო სწრაფად. რახან ბედობა ერთი ვისურვოთ. დათურთული ყოფილიყო სულ სამშობიერო სახლის მისამართი. ეს გამოჩდილება ავთანდესაა. აი ესე ბევრი შვილი და ბევრი შვილი. აი ეს ყოფილიყო ძირითადი ისე გამოწვევა. ბედობა აქვს ავთანდესის ბრიგადებს არის. კიდევ ერთხელ ახასრულებს. ილოცავ, ილოცავ. და ეს ერთობლივი ნაბიჯები ჩვენ ერთად გადავდივართ. ხო, წარმატებები. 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 შეგაფეთრდება უკვე დაიწყება დღეიდან გაიშვება და აბსოლუტურად ყველა ბრიგადა ჩანაცვლდება რა, ანუ ფაქტურად ხის განმავლობაში, ანუ საღამოდან ფაქტურად ყველგან იქნება უკვე ახალი. ძალიან დიდი გილოცავ, გილოცავ. აი ხარ პერიქით, მადლობა. სინქროზე დავდგეთ, სინქროზე დავდგეთ.